2024 წლის სამთვეში სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ საერთო ჯამში 6-ზე მეტი კვების ობიექტია შემოწმებული, საიდანაც 24 ობიექტში კრიტიკული შეუსაბამობა დაფიქსირდა. CESIS ინფორმაციით, შემოწმებისას განსაკუთრებული ყურადღება ექცევა სურსათის ეტიკეტირებას, მიკვლევადობას, სანიტარულ ჰიგიენურ ნორმებს, საფრთხის ანალიზისა და კრიტიკული საკონტროლო წერტილების სისტემის გამართულ ფუნქციონირებას. რაც შეეხება სხვა დარღვევებს, რომელიც საზოგადოებრივი კვების ობიექტებშია, ეს არის ეტიკეტირების წესის დარღვევა, მიკვლევადობის მოთხოვნის შეუსრულებლობის ფაქტი, ასევე ვადაგასულის სურსათის რეალიზაციის ფაქტების დაფიქსირებაც. რამდენად საკმარისია კონტროლის მექანიზმები ქვეყანაში და რა უნდა გავითვალისწინოთ? წინასე აღდგომას თემაზე საუბარს ვახტანგ კობალაძესთან, სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მომხმარებლობის უფლებების დაცვის პროგრამის ხელმძღვანელთან ვისაუბრებ, რომელიც ორ შაბათის ბოლოს სტუმარია. დილომშვიდობისა ბატონო ვახტანგ, მადლობა თქვენი დროისთვის. მოდით ამ შეფასებით და შედეგებით დავიწყოთ. რამდენად საშუალოდ 200 ინსპექტირება გამოდის თვეში? სამთვიანი მონაცემები იყო 6 თვის და 24 დარღვევა. თუ შეგვიძლია შევადაროთ წინა პერიოდებში როგორი იყო და რამდენად გაუმჯობესება ან გაუარესება გვაქვს? ეს მონაცემები საკმაოდ ნორმალურად გამოიყურება თავისთავად. ხა 600-დან ესეთ მცირე რაოდენობის დარღვევა, აქ ლაპარაკია კრიტიკულ შეუსაბამობაზე, ანუ ისეთ შეუსაბამობაზე, რომლის აღმოჩენის შემთხვევაშიც ობიექტი უნდა დაიხუროს მთლიანად, ან გარკვეული პროცესი, საწარმოო პროცესი უნდა შეწყდეს, სანამ არ იქნება აღმოფხვრილი ეს შეუსაბამობა. ეს იმას არნიშნავს, რომ სხვა შეუსაბამობები არ იყო შედარებით სუბუქი და, რა ვიცი, ჩემი დაკვირვებით, როდესაც ობიექტს შედის სააგენტო, თითქმის ყოველთვის გარკვეულ შეუსაბამობას აღმოაჩენს ხოლმე. Ну, ეს ნორმალური პროცესია, სამუშაო პროცესია. თუმცა ხა რეალური მდგომარეობა, რამდენად შეესაბამება ამ მონაცემებს, ეს კიდე სხვა თემაა, იმიტომ რომ სააგენტოს მიერ განხორციელებული კონტროლი, როგორც წესი, მთელი წლების მანძილზე არ არის მაინც საკმარისი და რესურსი არ აქვს სააგენტოს იმისთვის, რომ ეფექტიანად გააკონტროლოს მთელი ბაზარი, როგორც კვების ობიექტები, ისე სხვა ობიექტები. და კონტროლი ძირითადად ხდება ამ პროცესში, ბევრი მიმართულებით ჩართულია ევროკავშირი და სხვადასხვა პროგრამები და ასე შემდეგ, მათთან დაახლოების პროცესიც მოიაზრებს უნებელ სურსათს და ამ მიმართულებითაც ძალიან ბევრი გაკეთდა, რადგან განხილვები მიდის ამ ეტაპზე კიდევ რუსულ კანონთან მიმართებით და საუბარი ამ დემონიზაციაზე და ასე შემდეგ სხვადასხვა კუთხით. თქვენი დამოკიდებულება და შეფასება როგორია ამ ნაწილში? რა თქმა უნდა, ევროკავშირის დახმარება და ზოგადად დასავლეთის დახმარება ყველა სფეროს მოიცავს. ფაქტიურად 30 წლის მანძილზე არ თითქმის არ დარჩა სფერო, სადაც დასავლეთს არ გაუწევია ჩვენთვის დახმარება და დახმარების ლომის წილი მოდის სახელმწიფო სტრუქტურებზე და არა არასამთავრობო ორგანიზაციებზე, როგორც ვიღაცებს შეიძლება ეგონოთ. და აქ არის ლაპარაკი მილიონობით დოლარზე თუ ევროზე. და ესეთი არის ჯერ კიდევ რჩება სურსათის უნებლობის სახელმწიფო კონტროლის მიმართულება და ძალიან დიდი დახმარება გაუწია ევროკავშირმა და უწევს ახლაც ევროკავშირი. საერთოდ სურსათის ეროვნული სააგენტო ესეთი დღევანდელი ფორმით და შესაძლებლობებით რომ არსებობს, ეს არის სწორედ ევროკავშირის და სხვა დონორების დახმარება. რა ვიცი, აი გადახედეთ, ვისაც ახსოვს წინა, თქვათ, აი შესაძლებლობები სურსათის სააგენტოს, თქვათ, აი ოფისები, როგორი ოფისები ქონდა იმას, თუ ოფისები შეიძლება საერთოდ ეწოდოს რეგიონებში განსაკუთრებით, მანქანები და ახან ბოლო წლების მანძილზე, აი დააკვირდეთ სააგენტოს მანქანებს, რა მანქანებით დადიან სააგენტოს თანამშრომლები და თუ დაუკვირდებით ამ მანქანებს, საწერია ევროკავშირის საქართველოსთვის. ანუ ეს არის ევროკავშირის გრანტებით გადაცემული შეძენილი მანქანები. და ეს ერთი, ანუ მატერიალური ტექნიკური დახმარება, ვთქვათ, ექსპერტიზით, ინფორმაციით, თანამედროვე ინფორმაციის მიწოდება, ცოდნის მიწოდება, ტრენინგები, გამოცდილების გაზიარება, ვთქვათ, ევროკავშირის და ასე შემდეგ. ეს ძალიან ერთი ძალიან დიდი მიმართულება, ხო? და მეორე მთავარი კიდე უფრო მნიშვნელოვანი ის, რომ საერთოდ რატომ დაიწყო საქართველოს სურსათის უნაბლობის მიმართულებით რეფორმების და განხორციელება? დაიწყო სწორედ მაშინ, როდესაც ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის პერსპექტივა გაჩნდა საქართველოში და შემდეგ ამის შემდეგ ინტენსიურად მიმდინარეობდა და დღემდე მოვედით ასე. მთავარი მამოძრავებელი სურსათის უნაბლობის სფეროს რეფორმების არის ევროკავშირთან დაახლოება. და თუ კი ეს აღარ იქნება ჩვენი სამიზნე, ხო, მაშინ ისე როგორც ბევრ სხვა სფეროში, ამ სფეროშიც ძალიან გაურკვეველია რა მომავალი გველის.
მთავრობის რიტორიკა არის ისეთი, რომ სამთავრობო მიმართულებით გაგრძელდება და უბრალოდ კერძო არასამთავრობო ორგანიზაციების გამჭვირვალობა მნიშვნელოვანი აქ ხდება რაღაცა შეთქმულების თეორიების მომზადება და ფულების არამიზნობრივი ხარჯვა, ეს არის არგუმენტი, რაც დარწმუნებული არ იცით. ისე როგორ ხდება გამჭვირვალობის ნაწილში თქვენი პოზიცია, როგორია, საინტერესოა? Ну, გამჭვირვალობა, ეხა არასამთავრობო ორგანიზაციების გამჭვირვალობა, მე მგონი, ხო, ვინც მეტნაკლებად ჩაიხედა ამ კანონში და თვალსადენებს, ეს არის თითიდან გამოწვეული მიზეზი, ხო? იმიტომ რომ რეალურად ხელისუფლებამ ძალიან კარგად იცის, ვინ რო საიდან ფინანსდება EAMS-G ნებისმიერ, თქვა, სურველს შეუძლია შევიდეს, აკრიფოს იქ ნებისმიერი არასამთავრობო ორგანიზაციის სახელი და სისტემა არის სახელმწიფო სისტემა, მონაცემები საგარეო დახმარების პორტალი და ნახავს იქ რა გრანტები აქვს და ვისგან აქვს არასამთავრობოს მიღებული და რაოდენობით. ეს ერთი მაგალითი მოვიყვანე, ყველა არასამთავრობოს მონაცემები რომ შეუძლია ადამიანს ნახოს და ისე კიდე რომ არასამთავრობო ორგანიზაციები დასავლეთიდან ფინანსდება, ეს 30 წლის მანძილზე ვისთვის არის საიდუმლო, მე არ ვიცი. ანუ ეს ერთი რომ დამალული არ არის, ან რატომნა დავმალოთ და თუ ვინმე მალავს და არსებობს შესაბამისი კანონმდებლობა და შესაბამისი ისე რომ დამატებით ახალი კანონები უწყებები და შესაძლებელია ამის გამოკვლევა, ხო? კარგი, დავბრუნდეთ ასევე მნიშვნელოვან თემას, რომელიც წინასაღდგომო პერიოდში განსაკუთრებით საინტერესოა მოსახლეობისთვის, რა მთავარჩევებს მისცემდით, რა უნდა გაითვალისწინონ რა ტიპის პროდუქტებზე და ამ ნაწილში რა იცვლება წლიდან წლამდე პერიოდში, იმიტომ რომ ბევრი გასაღები ობიექტები ჩნდება ხოლმე როგორც წესი დღესასწაულებზე და რისკებიც უფრო მეტად იზრდება. კი, სამწუხაროდ, რა ვიცი, წლიდან წლამდე ეს გარეო უკანონო გარეო ვაჭრობა ვერ მოიცილეთ და ალბათ ეხლაც იქნება ეს ინტენსიური, ასე ვთქვათ, მოძალება ამ გარევაჭრობის, მაგრამ ამ მთავარი პრობლემა აქ ის არის, რომ ასეთ ვაჭრობას ყავს თავისი მყიდველი, თავისი მომხმარებელი და იმიტომ ხდება ეს. და ნუ აქ მთავარი საფრთხე არის მალფუჭებადი პროდუქცია, ისეთი პროდუქცია, ცხოველური წარმოშობის პროდუქცია განსაკუთრებულად, რომელმაც შეიძლება ნუ ყველაზე დიდი რისკის შემცველია. და ნუ წინასაღდგომოდ კვერცხი რა თქმა უნდა და რჩევა ყოველთვის რომ აძლევთ ხოლმე მოქალაქეებს არის ის რომ თავი შეიკავონ სურსათის მალფუჭებადი პროდუქციის განსაკუთრებით შეუსაბამო ადგილებში შეძენისგან იქ სადაც არის ანტისანიტარია სადაც ტემპერატურული რეჟიმი ან შენახვის პირობები არ არის დაცული, ну იგივე ხება ხორცს და სხვა ძის ნაწამს და ასე შემდეგ. ანუ ერთი ის, რომ შეუსაბამო არის პირობები და მეტი საფრთხე არსებობს, რომ ადამიანი დაავადდეს, პროდუქცია იყოს დაბინძურებული და მეორე ის, რომ საერთოდ გაუკვეველი არის ხოლმე ამ პროდუქციის წარმომავლობა. ობიექტი, როდესაც არის რეგისტრირებული და მას სახელმწიფო კონტროლი მას ვრცელდება, იქ ცხადია, იქაც შეიძლება იყოს რაღაც დარღვევა და არის კიდევ წელან როგორც ვისაუბრეთ დარღვევები, მაგრამ იმისი ალბათობა, რომ საფრთხის შემცველი აღმოჩნდეს ესა თუ ის პროდუქცია, განსაკუთრებით ვთქვათ, აი მომწამლავი არის გაცილებით ნაკლები, ვიდრე ესეთი გაუკვეველი წარმომავლობის პროდუქცია. ჩვენ არაერთი შემთხვევაც ვიცით, რომ აი ვირის და ცხენის ხორცს უკანონოდ ასაღებდნენ როგორც საქონლის ხორცს და ეს ახლა ცხენის და ვირის ხორცს თავისთავად კი იჭმევა, მაგრამ ის საქონელი რა პირობებში იყო დაკლული, რა ჯანმრთელობის მდგომარეობა როგორი იყო ამ საქონლის სასაკლაოს გარეთ ხდებოდა ეს ყველაფერი, ანუ ძალიან საფრთხის შემცველია ესეთ ადგილებში ხორცის ყიდვა. ამ შეყოფნის რესურსის სახელმწიფო კონტროლის კუთხით არ ყოფნის რა თქმა უნდა რესურსი და არც პოლიტიკური ნება არ არსებობს ჯერჯერობით, რომ მთელი ამ წლების მანძილზე რომ ეს პრობლემა რაღაცნაირად მოგვარდეს. ერთ-ერთი ნათელი სხივი იყო ეს ევროკავშირთან ინტეგრაცია და ესეც თუ მოისპო საერთოდ რამგმარობას აღმოჩნდებით, არ ვიცი, ახლა 90-იან წლები ვისაც ახსოვს, აი შეუძლია წარმოიდგინოს. იმედს ვიქონებთ, რომ არ იქნება ასეთი გაგრძელება და ამის უფლებას არ მიცემს პირველ რიგში საზოგადოება ხელისუფლების სურვილის მიუხედავად. მადლობა ბატონო ვახტანგ თქვენი დროისთვის. ვახტანგ კობალაძე სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის მომხმარებლის უფლებების დაცვის პროგრამის ხელმძღვანელი იყო ჩვენთან ერთად.